გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღვები მე, ივანე ბაკურაძე. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და თქვენი მოსაზრებების გამოთქმა შეგიძლიათ ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე. პირველ რიგში გვინდა, რომ წუხარება გამოთქვათ ბათუმში მომხდარი ტრაგედიის გამო და მოუსამძიმროთ დაღუპულთა ოჯახის წევრებს, ახლობელებს, მთელს ქვეყანასა და ქალაქს. შეგახსენებთ, 9 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა 26 მაისის ქუჩაზე სადარბაზოს ჩამოშლას. დღევანდელი გადაცემა თითქმის სრულად დაეთმობა 8 ოქტომბერს მომხდარი ტრაგედიის მიზეზების, როგორც დამდგარი, ისე მოსალოდნელი შედეგის გაანალიზებას და რაც მთავარია, იმ სისტემური ხარვეზების მიმოხილვას, რაც ბათუმის ურბანულ პოლიტიკას უკავშირდება. ჩვენს პირველ ვიდეობლოგში შემოგთავაზებთ სამოქალაქო აქტივისტების მოსაზრებებს. სალომე ცეცხლაძე, სალომე გორგილაძე და აზა გაბუნია საკუთარ სათქმელს ემოციების გარეშე ბუნებრივია ვერ ყვებიან, თუმცა ზუსტად ახლა ამ ვითარებაში აუცილებელი, რომ გლობის პარალელურად გამოწვევ მიზეზებზე საუბარი უკანა პლანზე არ გადავიდეს. ძალიან სამწუხარო და ძალიან როიცი ტრაგედიაა ბათუმისთვის ის, რომ ადამიანები დღეს 21 საუკუნეში ეწირება ურბანულ და სამშენებლო ხარვეზებს, თუ როგორც არის, არ ვიცი რა, როგორ შეიძლება შეფასდეს ხარვეზი, უგულებელ ყოფა, უყურადღებობა და ასე შემდეგ. ამ პროცესებს და მათ შორის სამი ბავშვი და ეს ტრაგედია სამწუხაროდ და საუხერხულოდ ჩემ და პირადად სუბიექტურად უნდა იყოს მაგალითი იმისა, რომ როგორ შეიძლება სახელმწიფომ, მენაშენებმა და მაცხოვრებლებმა არანაკლებ როგორ შეიძლება წარმართონ მათი ცხოვრების, ესე ვთქვათ, უსაფრთხო პოლიტიკა. მე მოგიყვები ჩემ კონკრეტულ მაგალითს, ჩემ საცხოვრებელ სახლში ერთ-ერთმა მობინადრემ დაიწყო კედლის გამონგრევა. ნუ როგორ გავეგე, გავეგე რომ იყო ხმაური და იყო სახლის ზანზარი. გავაღებინა კარი და მუშა ანგრევდა კედლებს. გაგებული მაქვს და ვიცი რომ სახლში რაღაც კედლები არ უნდა დაინგრეს. ერთჯერ წინააღმდეგობა შემხვდა, ორჯერ და 48 ოჯახიდან ეს ცალკე პარალელია, რომ 2-3 ადამიანს აქვს წუხილი, მაგრამ წინააღმდეგობას ვერავინ ვერ უწევს, იმიტომ რომ ყველა ერიდება კონფლიქტს და ეს კონფლიქტი ვიცით ხო რაში გადაიზრდება. მოძებნე ქალაქის მასშტაბით, სად შეიძლება მენახა ამ კონკრეტული ჩემი საცხოვრებელი სახლის, ან მშენებელი, ან კონსტრუქტორი, ან არქიტექტორი, ან ვინმე შემსრულებელი, ვინც ამ სახლს თან უშუალოდ ქონდა მშენებლობის დროს კონტაქტი. და აღმოვაჩინეთ საბედნიეროდ ადამიანი, რომელიც იყო ამ სახლის მშენებელი. საუბარი იყო, რომ ვისთვის მინდოდა, რისთვის მინდოდა, ჩემი სახელი და გვარი, იმის სახელი და გვარი, რომ ის ადამიანის უფრთხილდება თავის რაღაც ისა აქვს უხერხული მომენტი, რომ ვინმე არ დაურეკოს, არ შეაშინოს, არ რაღაც დაემუქროს, როგორ გაბედე შენ, უთხარი, რომ არც ერთი კედელი არ ინგრევა და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ქართული მიდგომა, არაპროფესიონალური და ზერელი მიდგომა საკითხისად. თქვენ რომ ეს არის ადამიანების სიცოცხლის რისკის ფასა, თქვენ უნდა მითხრათ, უბრალოდ არ ვამბობ თქვენ სახელს და გვარ, უნდა მითხრათ რა, რომელი კედელი ინგრევა. და პირდაპირ მითხრა, რომ ეს არის სინკარული, ეგრეთ წოდებული სინკარული ტიპის სახლი, რომლის არც ერთი კედელი საჰაერო სკი არ უნდა დაინგრა. საჰაეროების ხარჯზე თითო კვადრატი არის მიშენებული. ლიფტის ხარჯზე თითო კვადრატია მიშენებული. Ну, რაც ეს ჩვენი სიხარბე კიდევ ცალკე განხილვის თემა მობინადრეებს. ჩემს მობინადრეს, ანუ მეზობელს, ხოლმე რომ აი მე დავურეკე ადამიანს პროფესიონალ. Ара, მაინც არ გააჩერა მშენებლობა, მე დავურეკე მერიაში, ქალაქ ბათუმის მერია, ზედამხედველობის სამსახურმა დამირეკა. რომ იცით, ჩვენ არ გვეხება შიგნით სულ რომ გამოანგრა, აი ციტირებას ვაკეთებ სატელეფონო საუბრი. სულ რომ გამოანგრეო ყველა კედელი და დაანგრეო, ჩვენ არ გვეხება, მხოლოდ გვეხება ფასადი. გარე ფასადებზე რა ხდება, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ხედავთ ბათუმი სიჭრელე აღარ არის, ეს ეკლექტიკა აღარ არის. ეს არის რაღაცა არ საშინელება, ხო? არანაირი კულტურულ, ეთიკურ ვიზუალურ არანაირ ნორმაში და სანახაობაში არ ჟდება ბათუმის იერსახე. არანაირი სამშენებლო პოლიტიკა არ გააჩნია და ასევე არ გააჩნია ისტორიის შეფასება. წარსულის, აწმყოს და მომავლის. მხოლოდ ბიზნესის სახეთ ვუყურებ ამ ყველაფერს, მაგრამ ბიზნესმა წაიღო და ხშირად ამბობ ჩვენი, ესე ვთქვათ, კანონმდებლები, რომ ეკონომიკა სხვანაირად ვერ განვითარდება. მხოლოდ ამაში ხედავენ ეკონომიკის განვითარებას. მხოლოდ უნდა ჩაბეტონდეს ბათუმი.
ჩაბეტონება არ არის ჩემი ახირება. კიდე ერთხელ ვამბობ, ხშირად აღიზიანებთ ადამიანებს, რომ ჩვენ რაღაც გარკვეული ჯგუფი ვიცავთ კონკრეტულ სახლებს. ეს დაცვაში არის მთელი უკან თეორიული ნაწილი და მთელი ისტორიული ნაწილი და ფილოსოფიური ნაწილი. Და ეს ადამიანები ემსხვერპლენ რას? აი უაზრო რაღაცას პირდაპირ ვიტყვი, მარტივ რაღაცას, რომელსაც დაუდევრობა ჰქვია და მათ ეს თავიანთ თავზე აიღეს. და ჩვენ უკვე შეშინებულები ვდგევართ, რომ ჩვენ სახლებს რამე არ მოვიდეს. ეს ჩემთვის ძალიან უხერხულია, ხა ამ სახლის წინ დგომა და ლაპარაკი ამ ყველაფერზე. იმიტომ რომ სადაც საჭიროა, იქ არ დგევართ არასოდეს. უპირველეს ყოვლისა, რაც დაგვემართ ამ დღეებში, ეს არის უდიდესი ტრაგედია, ენით გამოუთქმელი, სულის შემძრელი და მე უსამძიმრებ მთელ საქართველოს, უსამძიმრებ გარდაცვლილთა ოჯახებს. ეს არის ტრაგედია, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, ჩვენ ქალაქი და საქართველო უკვე ტრაგედიიდან ტრაგედიამდე ცხოვრობთ და ქმედითი ცვლილებების განხორციელება არ ხდება. ხდება სისტემურად ქალაქების დანგრევა. არაერთხელ ვითხოვეთ დახმარებები ცენტრალური ხელისუფლებიდან, პარლამენტიდან, ადგილობრივი ხელისუფლებიდან, მაგრამ ჩვენი ხმა არის ღაღადი მათთვის და რეალური ცვლილებები ამას არ მოყოლია. დღეს მთელი ქალაქი გარდა იმისა, რომ გლოვობს, ასევე წუხს იმაზეც და შიშობს იმაზეც, რომ ხვალ იგივე უბედურება შეიძლება და მას დაემართოს ან მის მახლობელს, ან მის მეზობლად. პანიკაშია მთელი ქალაქი და ეს არ იქნება გადაჭარბებული, თუ ვიტყვით, რომ შიში აქვთ, რომ ხვალაც მათთან მოენგრევათ სახლი თავზე. არა გვაქვს ზოგადად დარეგულირებული სამშენებლო პოლიტიკა, არ არის საბინაო პოლიტიკა, გვაქვს გაცემული ესა თუ ის ნებართვები სამშენებლო. ხედავთ ჩვენ როგორ არის მაგალითად ხუთსართულიანი სახლი, როგორ იქცევა ერთ დღეში 8-სართულიანად, მეტრო აივნის ნაცვლად 3 მეტრო, ხედავთ ლოჯები როგორ არის გამოშენებული სხვადასხვა სახლებზე და მთლიანობაში ეს არის აბსოლუტური ურბანული კოლაფსი, რაც ამ ქალაქში აქვს და ფაქტიურად ვექცევით მთელი ქალაქი ბეტონში და ვექცევით მთელი ქალაქი ნანგრევებში. ამ კონკრეტულმა ტრაგედიამ მაინც გვასწავლოს ჭკუა და გავაკეთოთ რაიმე ქმედითი ცვლილებები, როგორც სისტემურად, ასევე ჩვენს პირად მენტალობაშიც, იმიტომ რომ მე ვერ ვიტყვი, რომ მოქალაქეები არ ვცოდავთ. ვცოდავთ ჩვენ მოქალაქეები, იმიტომ რომ არ ყოფილებით იმით, რაც გვაქვს. გვინდება ხუთსართულიან სახლებზე ლიფტების მიშენება, მანსარდების დაშენება. მე მესმის, რომ ყველა ისწრაფვის საკუთარი კომფორტისკენ და უკეთესი ცხოვრებისკენ, მაგრამ არა ჩვენი სიცოცხლის ხარჯზე. ყველამ განვიცადეთ, როგორც საკუთარი პირადი ტრაგედია და ჩვენს ოჯახში მოვდატრიალებული უბედურება. ეს არის საშინელება. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ყველაფერი დამთავრდა, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველაფერი გრძელდება ჯერ კიდევ, იმ ადამიანებისთვის, ვინც ოჯახის წევრები დაკარგეს და ვინც ახკარი დაკარგა. რეალურად ეს აი ადამიანურ დანაკარგებსო თავი დავანებოთ, ეს დიდი დანაკარგია, ხო? და აქ პლუს იყო ძალიან ბევრი სხვა ფაქტორიც, რაც ამ უბედურებას კიდევ უფრო აღრმავებს. აი ხარ სამი ადამიანია დაჭერილი, აი არს ვერ ხვდები, იმიტომ რომ ეს არ ყოფილა ერთი ჩაქუჩის დაკვრით გამოწვეული შედეგი. ეს შედეგი დადგა კონკრეტული არასწორად მიღებული გადაწყვეტილებების შედეგად, რაც გრძელდება ჩვენს ქალაქში. ძალიან დალხენილი ხარ, მოდიოდი და უყურებდი ამ კედელს და ფიქრობდი, სად იქნება შემდეგი. შეიძლება ძალიან ცუდი წინასწარმეტყველებაა, მაგრამ ჩვენ დაზღვეულები არ ვართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამორტიზებული შენობა გვაქვს ქალაქში, ძალიან ბევრი უკანონო შენობა გვაქვს. აი ყველაზე მარტივად რო ვთქვათ, ეხა ჩვენი ესე ვთქვათ დამოკიდებულება საზოგადოებისაც და ანუ მე აქ არ გამოყო მხოლოდ ხელისუფლებას, ეს არის საზოგადოების პრობლემა პირველ რიგში. ჩვენ არ ყავს ჩანსაღი საზოგადოება, თორე ამდენს ვერავინ ვერ გაგვიბედავდა. დღეს ერთჯერ ვიტირებთ, მე რაღაცას დავწერთ, მიუსამძიმრებთ და მორჭა აქ მოვიტანთ ყვავილებს, სათამაშოებს, თუ ბავშვები არიან გარდაცვლილ, გავაგრძელებთ მე. არ ვიცი, ჩემთვის მაგალითად ეს ყველაფერი დღეს ხვალზე არ მთავრდება, ეს ყველაფერი გრძელდება და თუ ამაზე სერიოზულ ზომებს არ მივიღებთ, საზოგადოების მხრიდან იქნება, ეს ხელისუფლების მხრიდან იქნება, თუ ვის აი ნებისმიერი თითეული ადამიანის მხრიდან, არ ვიცი, ხვალ შეიძლება სამიზნე ვიყოთ ნებისმიერი ჩვენგან. სამწუხაროდ 8 ოქტომბრის ტრაგედია არ იყო ერთადერთი, რაც ბოლო წლებში აჭარის მასშტაბით ჩვენი მეხსიერების ნაწილი გახდა. ლეოგრანდის ტრაგედიიდან, რომელსაც 12 ადამიანი ემსხვერპლა, სულ რაღაც რამდენიმე წელია გასული, ხოლო 2015 წლის 10 მაისს ქობულეთში გაჩენილ ხანძარს სამი ბავშვი სიცოცხლე შეეწირა. ბათუმის სხვადასხვა უბანში
მრავალ ისეთ საცხოვრებელს შეხვდებით, სადაც ექსპერტული ცოდნისა და კვალიფიკაციის გარეშეც მარტივია საცხოვრების სახიფათო მდგომარეობის დადგენა. ყველა ის ადამიანი, ვინც მსგავს მდგომარეობაშია, მომხდარი ტრაგედიების ფონზე კიდევ უფრო მძაფრად განიცდის საკუთარ აწყოს. ერთ-ერთი ასეთი ადგილი ფიროსმანის პირველი ნომერია. ამ შენობის ნაწილში ადრე რესურს ცენტრი და მუზეუმი იყო განთავსებული. მუზეუმი და ნივთები შესაძლო დაზიანების რისკის გამო გაიტანეს, თუმცა ადამიანები ჯერ ისევ რჩებიან და რჩებიან ისეთ პირობებში, სადაც მათი ყოველდღიურობა შიშითა და შფოთვითაა სავსე. მე ვარ ნატალია კახიძე, ცხოვრობ აი ამ ავარიულ კორპუსში, ვარ 42 წლის, როგორც მახსოვს კომუნისტების დროიდან მოყოლებული ეს სახლი არის წითელ ზოლში. მას შემდეგ რამოდენიმე წელი გავიდა, რამოდენიმე ხელისუფლება მოვიდა, მაგრამ ეს სახლი ისევ ასე დგას. და ახლახანს მომხდარი ტრაგედიის შემდეგ კიდევ უფრო გვეშინია, საშიშროებას ვგრძნობთ, რომ არ დაიბზაროს უარესად და არ ჩამოცვიდეს ნანგრევებში, არ მოუყვეთ. ამიტომ ვითხოვთ ყურადღებას მთელი მთავრობის მხრიდან. ამობაში დავებადი და გავიზარდე და ძალიან მაწუხებს და ეს პრობლემა, რომ სამი შვილი მყავს და ყოველდღიურად ცხოვრობ შიშის ქვეშ. მე შინია, რომ რამე არ ჩამოვარდეს და ბავშვებს არ დაეცეთ თავზე. აი, რამოდენიმეჯერ ვიპოვე სახლში მორიელი, ყველანაირი მწერი არსებობს ჩვენთან სახლში და ლობიშიც კი ვიპოვე, სამი წლის ბავშვის ლობიშიც კი ვიპოვე. სახლი არის ალბათ დაახლოებით 150 წლის. ეს არის ყოფილი სამხედრო ყაზარმები და არ იყო თავის დროზეც განკუთვნილი საცხოვრებლად. ანუ შიგ არ არის წყალი, არ არის სააბაზანო. ყველაფერი იყო საერთო, საპირფარეშო იყო საერთო და ყველაფერი ეს მოსახლეობა თავისი საჭიროებისამებ მოაწყო მიშენებები, სწორედ ეს არის, რასაც ხედავთ აქ. სხვენში არის მორიელები. თუ კი რამე ახლა საცხარა თაკას გაწასმული და ცოტა მოლამაზებული თითქოს შედარებით იმასთან, ეს თვალის ახვევაა და საკუთარი თავის მოტყუება თუ არა. როდისთვის ადაეცემა თავზე და ვინ მოყვება ცხვეპლი, ვინ იქნება ამაში დაზღვეული, მე კი არა, არავინ არა საერთოდ. და არ ვიცი, შეუძლებელია აქ ცხოვრება, ძალიან რთული პირობები გვაქვს. პლუს ამას მანამდე 5-6 წლის უკან ყავდა ჩვენ ინვესტორი, აპირებდნენ ჩვენს გასახლებას ახალ ბინებში, მაგრამ ხელშეკრულებები გავაფორმეთ. მაგრამ მერიისგან, მაშინდელი მერი იყო ერმაკოვე, მივიღეთ უარი იმის გამო, რომ ჩვენს უკან 2010-იან წლებში აშენდა ახალი კორპუსი, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას, რომ ავაშენო ჩვენ წინ ჩვენი ახალი კორპუსი. ამიტომ ხედი არ გვექნებაო, მზე არ შემოგვივაო და იგივე პრობლემები გვაქვს ახლა ჩვენი 2-სართულიანი კორპუსია და 16 სართულიანი მართლა სრულიად ფარავს, არ შემოგდის მზე, არის ნესტი. ის თუ დაპირებები და ის იმედები, რაც მოქონდა წლების წინ, წყალში ჩაიყარა, ჩაფლავდა. ოდა თუ ვინმე გამოგვეხმაურება, თუ ვინმე რამე ხელმწიფება და შეუძლია მოსვლასაც უნდა გვამადლიან, გაერკვენ სიტუაციას. ვართ მხოლოდ 10 ოჯახი, იქნებ როგორმე გადაწყდეს ჩვენი ეს პრობლემა. პლუს ამას მინდა აღვნიშნო, რომ პირველი სართული არის სახელმწიფო საკუთრება, ადრე იყო რესურს ცენტრი, შემდეგ მუზეუმის ბიბლიოთეკა, რომელიც ახლახანს გაიტანეს, დაიცალა ეს შენობა ავარიულობის გამო და ჩვენ მოსახლეობა ისევ რჩებით ამ ძველ კორპუსში. დავწერე განცხადება, ჯერ ერთი თვე არ არის გასული და ველოდებით სახურავის გადახურვაზე და კიდევ რომ ავარიულია და მოგვაქციონ ამასთან დაკავშირებით ყურადღება. ალტერნატივა ის, რომ თუ კი გვიღებენ, აგვიღონ და დააკმაყოფილონ ეს ხალხი, რითაც შეიძლება და როგორ შეიძლება და მოუგვარდებით, ალბათ შევეწყობით ერთმანეთს და თუ არ ექვემდებარება დანგრევას და მონგრევას, რა ვიცი მე, მაშინ ელემენტარული პირობები შეგვიქმნან და ნუ ვიქნებით შიშის ქვეშ, ნუ ვიქნებით. როდესაც ჩამოვარდება სახლში კალიდორ, რამდენი უნდა გააკეთო? აზრი არ ააკეტებას. კორპუს ავარიულობის დამადასტურებელი ეს სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნა აქვს, რომელიც მაშინდელმა ჩვენმა ინვესტორმა შეკვეთა მისცა. ეს დასკვნა
დევს ისევ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში, ჩვენ არა გვაქვს ეს ხელთ, თანხა გადასახადი, რომელიც ჩვენ არ შეგწევს მაგის საშუალება რა გვაქვს რა გამოვიტანოთ. 67 წლიდან აქ ვცხოვრობ, უკვე 55-12-ის ვიღავი რომ მოვედი ბავშვი, აქ გავიზარდე, აქ მოუხუცდი და ჩვენ სახელმწიფოდან არაფერი დახმარება არ მიგვიღია. ეს ძირი მიშენებული კი არის, მაგრამ სახელმწიფო დაწესებულებამ მიაშენა მე ბალკონი დავას. ეს ახალი სახლი რო აშენდა, იმის მერე დაიწყო მან დაწევა და რა ხუთ ადგილას ვიღავ მერის მონაცემებში. იქა, ეგ ჩვენთან არა და ბოლოს საძავსულება მოვედისებ ზავში. ბუნებრივია განშღერებული მოთხოვნების შესახებ საპასუხო ინფორმაციის მისაღებად ქალაქ ბათუმის მერიას დაუკავშირდით, სადაც განგვიცხადეს, რომ კომპეტენტურ პირთან დაკავშირება მოცემული მომენტისთვის ვერ ხერხდებოდა მათი მხრიდან. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. გლოვისა და დაღუპულთათვის პატივის მიგების პარალელურად გმართებს კიდევ უფრო სიღრმისეულად იმის განხილვა, თუ რა მიგვიყვანა არსებულ მდგომარეობამდე. რა სისტემური და ინსტიტუციური პრობლემები უდევს საფუძვლად ჩვენ ირგვლივ დატრიალებულ უბედურებას. ბათუმისა და ზოგადად საქართველოს დიდი ქალაქების ურბანულ კოლაფსზე საუბარი ახალი არ იქნება, თუმცა იმედი გვაქვს, რომ რაღაც ახალს ვნახავთ მუნიციპალურ, რეგიონულ თუ სახელმწიფო დონეზე, როგორც პრევენციის, სადაც წინასწარი შესწავლის, ისე რეაგირებისა და ხარვეზების გაანალიზების პროცესში. მარიამ ტაკიძე მომამზადა თქვენთვის ვრცელი ინტერვიუ ხელოვნებათმცოდნე თამარ ამაშუკელთან, რომელსაც მდიდარი და მრავალფეროვანი გამოცდილება აქვს ურბანული პოლიტიკის შესწავლის მიმართულებით. მოგესალმებით. ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე მომხდარი ტრაგიკული ამბის ფონზე გსურს კვლავ მიმოვიხილოთ, როგორც ბათუმში, ასევე საქართველოს სხვა დიდ ქალაქებში არსებული ურბანული პოლიტიკის სისტემური პრობლემები და ხარვეზები. ჩვენ ამ თემაზე გავესაუბრებით თამარ ამაშუკელს, ის ხელოვნებათმცოდნეა, რომელიც აქტიურად მუშაობს ურბანული პოლიტიკის საკითხებზე. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უპირველეს ყოვლისა საუბარი დავიწყოთ თქვენი ემოციები, განცდები, რომ გაგვიზიაროთ მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით. მე მონაწილე ვარ მთელი ოჯახის ბათუმის ქვეყნის, არ ვიცი, ძალიან რთული სანახავი იყო და უდიდესი ტრაგედია და სამწუხარო ის არის, რომ შესაძლებელია, რომ ასეთი მდგომარეობა არაერთ შენობაში იყოს. და ასეთი ტრაგედია შეიძლება კიდევ მოხდეს, ესე ვთქვა, თუ პრევენცია არ იქნება. ამისი გააზრება, თუ რის წინაშე ვდგავართ, გარდა იმ უზარმაზარი ტრაგედიისა, კიდევ უფრო ამძიმებს და რთულს ხდის არსებულ ვითარებას. არაერთ გზის ყოფილხართ ურბანული ქაოსის წინააღმდეგ მიმართულ საპროტესტო აქციებში, მათ შორის ძალიან ხშირად ყოფილხართ ბათუმში. შესაბამისად, ერთგვარად გაქვთ ინფორმაცია. საერთო ფონის გათვალისწინებით, ასევე ამ კონკრეტული ტრაგედიის კონტექსტით, რასთან გვაქვს საქმე? ჩვენთან სამწუხაროდ ეს მიმართულება და ეს საქმე ნაკლებად არის რეგულირებული. არც კანონმდებლობის დონეზეც საკმაოდ ისეთი არის რბილია, ესე ვთქვათ, რეგულაცია და გარდა ამისა ის რეგულაცია, რაც არის, იმასაც პრაქტიკულად არც არავინ არ იცავს. ერთი არის რა გვაქვს კანონში და მეორეა მისი აღსრულება. შესაბამისად, ეხლა რომ გადახედოთ და რომ დაიაროთ და გაიხსენოთ, ესე ვთქვათ, თქვენ გარშემო მიმდინარე მოვლენები, თქვენი მეგობრების სახლებში გაკეთებული რემონტები და მე დაუსვათ შეკითხვა თქვენ თავს, რამდენ ადამიანს მონგრევია კედელი, ისე რომ არ უკითხია კონსტრუქტორისთვის და ინჟინრისთვის და მხოლოდ მინდობია მუშას. მუშა არ არის ადამიანი, რომელიც უშუალოდ სამუშაოს ასრულებს. არ შეიძლება და ხშირად არ არის კომპეტენტური კონსტრუქციულ ნაწილთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ ჩვენში ესეა. რაღაცნაირად გონია, რომ ყველაფერი ვიცით. ხშირად პრობლემები და პრეტენზიები გვაქვს ხოლმე ადამიანების მიმართ, რომლებიც ჩვენს კორპუსში ცხოვრობენ და ძალიან, ასე ვთქვათ, ხმაურიანები არიან, ხშირად ერთვებიან მიმდინარე რემონტში, პრეტენზიებს აცხადებენ ამა თუ იმ სამუშაოებთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც ჩანს, სწორია ესა და ჩვენ უნდა ვაკონტროლოთ ჩვენივე შენობებში მიმდინარე პროცესები, რადგან ასეთი რამე არ მოხდეს, იმიტომ რომ
კონკრეტულად ერთსახში მიმდინარე პროცესი არ ეხება მხოლოდ ამ ერთ ადამიანს და ამ ერთ ოჯახს. ის როგორც ნახეთ, მას შეიძლება გამოიწვიოს მთელი კორპუსის და მთელი ქალაქისთვის უდიდესი და უმძიმესი პრობლემა. ამ მოცემულობისთვის დაკავებულია ორი მუშა და უშუალოდ ბინის მესაკუთრე, თუმცა საუბარია იმის შესახებ, რომ შესაძლო დაკავებულთა წრე ეტაპობრივად, ასე ვთქვათ, გაფართოვდეს. საუბარია როგორც კოლექტიურ, ისე ინდივიდუალურ პასუხისმგებლობაზე, ისევ და ისევ ეს შესაძლოა იყოს მეზობლების, ამხანაგობის, ზედამხედველობის, სამსახურის თუ სხვა ჯგუფების. თქვენი გამოცდილებით თუ გახსენდებათ რომელიმე მსგავსი ტრაგიკული შემთხვევა, როგორ წარმართულა იმ შემთხვევაში გამოძიება სასამართლო პროცესი და თქვენ შეფასებით ასევე ამ შემთხვევაში ვინ ან რომელი უწყება მთავარი პასუხისმგებელი მომხდარზე? ჩვენ ყველას ერთად გვახსენდება, რა თქმა უნდა, მსგავსი შემთხვევები. უშუალოდ შენობის ჩამონგრევასთანაც გვახსენდება, გაბაშიძის ქუჩაზე თბილისში ჩამოინგრა შენობის ნაწილი ასეთი უმართავი პროცესის გამო და სამშენებლო საქმიანობის გამო და დაიღუპა ქალბატონი, ჯიქიაზე ჩამოინგრა მიშენება, იგივე ბათუმში მომხდარია სასტუმროში ხანძარი, რომელიც ასევე გაუმართავი მშენებლობებისა და გაუმართავი ტექნიკური ნაწილის გამო მოხდა. მაგრამ ისიც გვახსენდება, რომ რაღაცა 2-3 კვირით მერე ყველას ავიწყდება ეს პრობლემა და არავინ ამას სისტემურად არ უდგება. რაღაცა კონკრეტულ ადამიანებს შეიძლება დაისაჯონ, მაგრამ თუ სისტემა არ გაჯანსაღდება, თუ რაღაცა გამოსავალი არ მოძებნეთ ამ პრობლემებიდან, რომ ასეთი რამე აღარ მოხდეს, ეს გამეორდება და გამეორდება. ერთიანი სახელმწიფო პასუხისმგებლობა, რომელიც პრაქტიკულად არათუ არ ვერ აჩერებს, არამედ გარკვეულწილად ხელსაც უწყობს ამ ქაოტურ მშენებლობებს და ქაოტურ მშენებლობებთან ერთად აი ამ რაღაცა უმართავ პროცესს მიშენებისა და დაშენების, ამაში რა თქმა უნდა სახელმწიფოს შეუძლია ეს შეაჩეროს და უბრალოდ ნებართვები არ გასცეს, იმიტომ რომ ეხა მიშენება დაშენებაზე ნამდვილად საჭირო არის ნებართვა და მეორე რა თქმა უნდა ინდივიდუალური პასუხისმგებლობა, როდესაც ასევე კალენდარულად რაღაცა ერთმა გამკაცრდეს, თუ ადამიანი ეხება მზიდ კონსტრუქციას ასეთი შემთხვევების დროს, მისი პასუხისმგებლობა უნდა იყოს ძალიან მაღალი, იმდენად მაღალი, რომ მან ვერც კი გაბედოს კონსტრუქციასთან მიკარება ნებართვის გარეშე და პროფესიონალების ჩართვის გარეშე. აი ხათ რომ გაიაროთ, ეხლაც მიმდინარეობს სავარაუდოდ მსგავსი რემონტები, როდესაც ადამიანი ფიქრობს, მას ეს არ დაემართება. აი ცოტა თუ დააპატარავებს, ცოტას თუ დააშენებს, ან ცოტა ლოჯიას თუ მიიშენებს, მას პრობლემა არ შეექნება. ალბათ ასე ფიქრობდა ეს სახლის მეპატრონე, არც მას ექნებოდა წარმოდგენა და დარწმუნებული ვარ, ნამდვილად არც უნდოდა და არც უფიქრია და არც თავში გაუვლია, რომ მას შეიძლება ესეთ რამე დამართნოდა. ყველა ასე ფიქრობს. დღეს ვესაუბრეთ ერთ-ერთ მოქალაქეს, რომელმაც მიმართა ზედამხედველობის სამსახურს, როდესაც მეზობლად მიმდინარეობდა რემონტი და უბრალოდ სურდა გადაემოწმებინა, რამდენად უსაფრთხოდ მიმდინარეობდა ყოველივე, თუმცა ზედამხედველობის სამსახურიდან პასუხად მიიღო, რომ ჩვენ გვეხება მხოლოდ ფასადის შემოწმება. თქვენ ამ შემთხვევაში თუ გაქვთ ინფორმაცია ზოგადად სხვა ქვეყნების პრაქტიკა როგორია და ჩვენს რეალობაში საქართველოში მუნიციპალური ზედამხედველობის მოქმედების არეალი და უფლებამოსილება რამდენად ადეკვატურია ან როგორი უნდა იყოს? იცით, სხვა ესეთი მართალი გითხრათ, არასოდეს არ მიკვლევია ეს სხვაგან როგორ ხდება, თუმცა მაგალითად ვიცი, რომ ამერიკაში სამეზობლოსთან შეთანხმების გარეშე აგურს ვერ გადადგამ, ესე ვთქვა, და აქ არის არაერთი მეზობელი და არა ეს არის არა პოს ფაქტუმ, როდესაც ჩემ შენებლობას იწყებ და შემდეგ რეაქცია მეზობლების მხრიდან შენ ხმაურზე და მაშინ ჩამოდიან და კითხულობ, მაგრამ წინასწარ სანამ იწყებ რემონტს ან რაღაცა ცვლილებას, უთანხმებ აბსოლუტურად ყველა მეზობელს და სამეზობლოს ხშირად, ეს არის მიკროუბანიც კი, როდესაც ცვლილებას აკეთებ, მათთან უნდა შეათანხმო და მათ ნებართვა უნდა მოგცე და მხოლოდ ამის შემდეგ გაქვს უფლება. თუ ეს არ არის ასე, მაშინ მათ აქვს საშუალება, რომ მიმართონ უწყებებს
რომ მშენებლობა მიმდინარეობს მათი ნებართვის გარეშე და ჩერდება ეს. როგორც არის მაგალითად ჩვენთან დაშენებები და მიშენებები. დაშენებები და მიშენებები და მიმართებაში ბევრად მარტივად აგვაქვს საქმე, იმიტომ რომ თუ სამეზობლო ამხანაგობა თანახმა არ არის, ისე ვერც მიაშენებ და ვერც დააშენებ. ზედამხედველობას აქვს ამისი კომპეტენცია და უფლებაც, რომ შეაჩეროს თუ სამეზობლო წინააღმდეგია. პრობლემა ჩნდება, როდესაც შიგნით გადავდივართ. როგორც კულტურული მემკვიდრეობის ობიექტებზე, ისე არაკულტურული მემკვიდრეობის ობიექტებზე. აქ ზედამხედველობას კომპეტენცია არ აქვს და ეს არის პრობლემა, კი ბატონო. თუმცა აქაც კანონში ჩვენ გვიწერია, რომ თუ მზით კედლებს ეხება, მას აქვს ვალდებულება, რომ უნდა ქონდეს პროექტი და შეთანხმებული უნდა იყოს ეს პროექტი. მე მინდა, რომ უსაფრთხოდ ვიცხოვროთ ჩემ ქალაქში, ხო? მე მინდა, რომ მსგავსი პრობლემების წინაშე არ დავდგე. მე მინდა, რომ შვიდათ მეძინოს ჩემ სახლში და ამიტომ მჭირდება ვიცო და რა უნდა ვქნა ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. კანონში რა წერია, კანონის მიღმა რისი უფლება მაქვს, სამეზობლოს რისი უფლება გვაქვს და კოლექტიურად რისი უფლება აქვს და დარღვევის დროს ვის უნდა მიმართო. ეს პროცესი პრაქტიკულად არის ესეთი გაქანებული მატარებელივით, არ ჩერდება და არ ვიცი როგორ უნდა, როგორ კი ვიცი როგორ უნდა შეჩერდეს, მაგრამ სამწუხაროდ არც არავინ არ აჩერებს. პრაქტიკულად ეს არის ახლა ამ ეტაპზე ფულის რაღაცა შოუმის ერთადერთი საშუალება, როგორც მენეჯერების და კონკრეტული ადამიანების მხრიდან, დეველოპერების მხრიდან, ისე სახელმწიფოს მხრიდან ბიუჯეტის შევსება და სამუშაო ადგილების წარმოქმნა. და ეს ყველაფერი ხორციელდება ჩვენი ჯანმრთელობის ხარჯზე. ბოლო დღეების განმავლობაში კონკრეტულად ამ ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ ათასობით განცხადება, შეტყობინება გავრცელდა როგორც სოციალური ქსელებით, ასევე სხვადასხვა მედია საშუალებით. ადამიანები წერენ თუ რა, როგორ ვითარებაში ცხოვრობენ, როგორ დაუცველად და საფრთხის ქვეშ გრძნობენ თავს. შესაბამისად, ზედამხედველობის სამსახურიც აცხადებს, რომ ძალიან ბევრი განცხადება მიმართვა შესული ბოლო დღეების განმავლობაში. რა მიგვიყვანა აქამდე? ეკონომიკურად შეჭირვებული ქვეყნის პრობლემა არის ესა. აი, როგორც საუბრობდი წინაზე, ფულის შოვნის ერთ-ერთი და ყველაზე მარტივი საშუალებაა. როდესაც ადამიანს ასევე არა აქვს თანხები, რომ ახალი ბინა შეიძინოს, მაგრამ უნდა პირობების გაუმჯობესება, ესეც აი ეს პრობლემაც წარმოქმნის ამას, იმიტომ რომ იწყებს შემდეგ დაშენებას, მიშენებას, რაღაცა ოთახების გაფართოებას, კედლების მოხსნას, რომ რაღაცნაირად გაიუმჯობესო საცხოვრებელი პირობები. საბინაო პოლიტიკის არარსებობა არის, დაფინანსების სისტემები ავარიულ სახლებთან მიმართებაში, რომელიც გვაქვს კულტურული მემკვიდრეობის ნაწილში, ისტორიულ ზონაში, განსაკუთრებული დიდი მოცულობის და როგორ უნდა მოხდეს ამათი დაფინანსება, გასაგებია, რომ სახელმწიფო ამას ვერ იღებს საკუთარ თავზე, მხოლოდ ვერც მოსახლეობა იღებს და ამიტომ ვერც ერთი მხარე იღებს, ვერც მეორე მხარე იღებს და ამ მუდმივად არის ესე ვთქვათ ბურთის ერთი მეორის მოედანზე გადასროლა, გადმოსროლა. თავარი ალბათ არის, რომ არ არის პოლიტიკა, ესე ვთქვათ. პრობლემა მეტნაკლებად ვიცით, მაგრამ როგორ უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემა და როგორ შევქმნათ აი ამ პრობლემისა და პოლიტიკის შესაბამისი სისტემა, ამაზე არავინ არ ფიქრობს. ვერ ხედავთ, მე პირადად ვერ ხედავ, რომ სისტემური ცვლილებებისთვის იყოს მზად დღევანდელი ხელისუფლება. ორი მხარე, ერთი არის გამოსწორება და მეორე პრევენცია, რომ აღარ მოხდეს. აი ეს პროცესი არ ჩანს. პრაქტიკულად ყველა ქალაქში გვაქვს ხოდა მხოლოდ ზედამხედველობა და ზედამხედველობა ნიშნავს, რომ როდესაც ნებართვაზე ადამიანი შემოდის და შემოაქვს, რამდენად ეს მის მიერ მიღებული ნებართვის შესაბამისად ხორციელდება სამუშაო. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მონიტორინგი, როდესაც ნერიის სამსახურები პრევენციულად მონიტორინგს აწარმოებენ. საყურადღებო არის, რომ ხოლმე ძველი აშენებული კორპუსების მდგომარეობა შესასწავლად, ასევე საყურადღებოა, როგორ შენდება, როგორ აშენებენ ბოლო წლების განმავლობაში ახალ კორპუსებს. მაგალითად, ურბანისტიკა, არქიტექტურა, გეოლოგია და მომიჯნავე დარგები ხშირად უგულებელყოფილი და დაკნინებულია ამ პროცესებში, როდესაც ისევ და ისევ კონკრეტულად ინდივიდუალური პროექტი იგეგმება თუ ზოგადად ქალაქის იერსახის ცვლილებაზე შეიძლება აისახოს ყოველივე. ჩვენს ყოველდღიურობაში, ქალაქის ცხოვრებაში მათი როლი ნაკლებად ჩანს, სწორედ ამ სფეროების გათვალისწინების ფაქტორი. რატომ უარყოფს და გვერდს უვლის სახელმწიფო მეცნიერებაზე დაფუძნებულ მოქმედებას და მთლიანად ეყრდნობა
ბაზრის ეკონომიკურად გაგებას, ასე ვთქვათ, და ხელისუფლების ეკონომიკური ლოგიკა რატო არის ამაზე კონკრეტულად დაფუძნებული? ამისი პასუხისგებლობა სრულად სახელმწიფოს აწევს, იმიტომ რომ მშენებლობა არ არსებობს ახლა უნებართოდ და მშენებლობის პოლიტიკას თუ როგორ უნდა აშენდეს შენობა, რამდენი უნდა აშენდეს და როგორი უნდა აშენდეს და როგორ უნდა იყოს თანაფარდობა საჯარო, რეკრეაციულ და გამწვანებულ სივრცესა და განაშენიანებულ ტერიტორიას შორის, ამის პოლიტიკას ახორციელებს ხელისუფლება და მუნიციპალიტეტი და არამარტო მუნიციპალიტეტი. ამ თვალსაზრისით სრული პასუხისმგებლობა აქვს ხელისუფლებას დაკისრებული და რატომ და აი წინადეს ვთქვი, რომ ეს არის ქათამის და კვერცხის ამბავი. დღევანდელი თანხა, დღეს შევსებული ბიუჯეტი, დღეს შექმნილი სამუშაო ადგილები ურჩევნიათ, ვიდრე მხვალინდელი ჯანსაღი გარემო. ის, რომ დღევანდელი აი ამ ქმედებით გადაჭარბებული მშენებლობით, სრულიად არაჯანსაღი მშენებლობით, ჩვენ პრაქტიკულად ვკლავთ ქალაქის, როგორც ჯანსაღის სივრცის მომავალს, ამაზე არავინ არ ფიქრობს. იმიტომ რომ დღეს არის ხელისუფლება. ხვალ ის ანით ეს ხელისუფლება, ეს კონკრეტული ადამიანი. ისინი ხვალინდელ დღეზე ნაკლებად ფიქრობენ. ისინი ფიქრობენ დღევანდელ აწმყოზე, მომავალზე ნაკლებად მიდის ფიქრი და აი ამ პროცესში ქალაქს, როგორც ბათუმს, ისე თბილისს ნელ-ნელა მომავალს კარგავს ეს ქალაქი, ქალაქები ესე თქვა. ჯანსაღი გარემოს შესაძლებლობას კარგავს. კარგავს შესაძლებლობას, რომ ეს იყოს ადგილები, სადაც ადამიანს მოუნდება ცხოვრება. აი ეს არის პრობლემა. ეს ეხლა ცოტა შემოსავალი სამომავლოდ ძალიან ცუდად მობრუნდება და თან ისე მობრუნდება, რომ ამისი გამოსწორება პრაქტიკულად შეუძლებელია. წესით მე რომ ვიყო გადაწყვეტილების მიღები პირი დღეს აჭარაში, ალბათ მორატორიუმს გამოვაცხადებდი და სანამ არ შეიქმნებოდა სისტემა, როგორც ავარიული სახლებთან მიმართებაში, ასევე ახალშენებლობებთან მიმართებაში, სანამ ძალიან ნათლად არ დავინახავდი როგორც პრობლემის მასშტაბურობას, ასევე არ მექნებოდა ამ პრობლემის მოგვარების ხედვა და ამ ხედვაზე აწყობილი სისტემა და ამ სისტემაში ჩასმული მოკლევადიანი და გრძელვადიანი შედეგებზე გათვლილი პროგრამები, მე მშენებლობას არ დაუშვებდი ამ ქალაქში ამ ეტაპზე. ეს ერთხელ თბილისმა გააკეთა, თუმცა აზრი არ აქვს მორატორიუმს, თუ მორატორიუმის შემდეგ იგივე გაგრძელდება. მესმის, რომ რთულია, მაგრამ ალბათ აჭარის მთავრობის მხრიდან ყველაზე სწორი ნაბიჯი იქნება და ყველაზე ადეკვატური პასუხი აი ამ ტრაგედიისთვის და არა რაღაცა წერტილოვანი გადაწყვეტები. მადლობა ქალბატონო თამარ ინტერვიუზე თანხმობისთვის, დათმობილი დროისთვის. გისურვებთ უსაფრთხო გარემოს, როგორც თქვენ, ასევე ყველა ჩვენს მოქალაქეს. მადლობა. კარგი, ნახვამდის. კიდევ ერთი საცხოვრებელი, რომლის შესახებაც გვიდა, რომ გიამბოთ ბათუმში მაიაკოვსკის ქუჩაზეა განთავსებული. როგორც ადგილობრივები ყვებიან, კორპუსის ავარიულობა სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიერაა დადგენილი და მათივე რეკომენდაცია გაცემულია მოსახლეთა განსახლების კუთხითაც. მომხდარი ტრაგედიის ფონზე ამ ტიპის დაზიანების მქონე სახლებში ადამიანების ცხოვრება სულ უფრო საშიში და ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველია. ელგუჯა ჯაფარიძე, ცხოვრობ მაიაკოვსკის 55-ში, წილადი 24. როცა გზის გაყვანის თემა დადგა, მივმართეთ მერიას, რომ სახლი იყო ავარიული და აქ გზის გაყვანაზე შეიქმნებოდა, გაყვანის დროს შეიქმნებოდა პრობლემები. რის მერეც მერიამ მოიყვანა სამხარაული, დაადეს კორპუს ყალაურები, სადაც მზარები იყო, აი შეინიშნება, აგერ თაბაშირია ერთი, აგერ აი აქაა კიდე ანალოგიური და აქე მხარეს არის ფუნდამენტზე მზარები და სადაც მოხდა ყალაურების დაყენება. აი ერთი აქაა დაყენებული, ერთი იქ დააყენეს. ამის შემდეგ მოხდა დაკვირვება ამაზე რა, როცა თუ ბზარი გაჩდებოდა
სამუშაოების შემოქმედების შემდეგ მოხდებოდა უკვე ახალი დასკვნის დადება, რაც მოხდა. სამხარეულმა დადო დასკვნა, რომ აქ ცხოვრება არ შეიძლებოდა. და უნდა მომხდარიყო ან სახლის გამაგრება, რაც დროებითი იქნებოდა, ან ალტერნატიული ფართის აშენება და ჩვენი გასახლება. რის შემდეგაც მოხდა ისე, რომ გამაგრებაზე ჩვენ ვარი ვთქვით, იმიტომ ეგ არ იყო ისეთი, არ მოხდებოდა რეალურად ისე გამაგრება, რომ სახლი დიდხანს ყოფილიყო. და მერიამ გამოგვინახა ინვესტორი, ვინც დაიწყო უკვე ალტერნატიული ფართის მშენებლობა აბურსელიძის 53 აში. ფაქტურად კორპუსი აშენებულია, მაგრამ არის დასამთავრებელია, სახურავია დასახური, კომუნიკაციებია გასაკეთებელი, მოსაპირკეთებელია, რომ გადავიდეთ. და გაჩერდა ინვესტორი, ვეღარ აგრძელებს მუშაობას. როცა შევაწუხეთ და მიმართეთ, რომ რატო გაჩერდა, ანუ რის გამოა ეს ყველაფერი, გვითხრა, რომ მერია არ შეასრულა დანაპირები, რაც ჰქონდა ვალდებულებები მერიას აღებული ინვესტორის წინაშე, და მიმართა ინვესტორმა სასამართლოს და ამიტომ არის გაჩერებული. ცხოვრობ მრავალი წელია ავარიულ კორპუსში. ბოლო 3 წელია გასული ვარ ქირით. ყავს 3 მცირეწლოვანი ბავშვი, მეოთხეს ველოდები ეხა. ქირის გადახდის საშუალებაც აღარა მაქვს, ისეთი რთული ის არის ცხოვრება, ყველა მიცით. აქ სიცოცხლეს, აქ ცხოვრებას კიდე და ღამის გათევას ყველაფერი მირჩევნია. ვითხოვთ იმას, რომ დასრულებულია თითქმის კორპუსი, სულ 2 თვის სამუშაოა დარჩა. მაგრამ მერია და აჭარის მთავრობა საერთოდ არანაირი ყურადღებას არ გვაქცევს, რომ უბრალოდ მშვიდად დავიძინოთ. მეტი არაფერს არ ვითხოვთ ჩვენ. ცხოვრობთ გაუსაზრის პირობებში, სამხრივ განუწყვეტლივ ზანზარებს და მოგახსენებათ, ტრაილერები ხო განუწყვეტლივ დადიან აქა. შეშინებულები ვართ, ამდენი ოჯახი ამხელა ტრაგედიის ფონზე, ხო საერთოდ ჩვენთვის ყველაზე ახლო იყო ეს ტრაგედია. და იგივე რომ ჩვენ სახლში განმეორდეს, გაცილები დიდი იქნება მსხვერპლი. და მინდა მერიას მიმართო, რომ მესმის, ცხოვრობ ტურისტულ ზონაში და ქალაქი უნდა იყოს გამართული და ლამაზი, მაგრამ დუბაის პროექტი და ზღვაში შესული კუნძულები არ ჭირდება, როდესაც სახლი ზანზარებს, სახლი არა რამოდენიმე, და ხალხის სიცოცხლე სიკვდილზეა საუბარი. გთხოვთ, ჯერ ჩვენ მოგხედეთ და მერე ყველამ ერთად გავალამაზოთ ქალაქი. აღარ შეგვიძლია დავიღალეთ უკვე. გარეთ ნახეთ ხო რა სიტუაციაცა, მაგრამ შიგნით უფრო ვარეს დღეში ვართ რა. აი შეხედეთ, ეს არის საყრდენი კედელი, რაზეც დევს სინკარები ფაქტიურად. აი შეხედეთ რა დღეშია რა. ალმატურა არა, კატანგა ალმატურის მაგივრად ნახმარი, სულ დაბზარულია, ანუ შეიძლება ერთ დღეს პროსტა ის დაიშალოს. აი შეხედეთ. და всё, დავრჩებით აერში. ჩვენ დაუკავშირდით ქალაქ ბათუმის მერიას დეტალური ინფორმაციის მისაღებად, სადაც ზეპის სიტყვიერად გაგვიცხადეს, რომ საკითხის შესახებ მიმდინარეობს განხილვა. მათ თქმით, ინვესტორის, ანუ შპს რეალმშენის პასუხისგებლობა დაწყებული პროცესის ბოლომდე არ მიყვანა. საპირისპირო ინფორმაცია აქვთ მოქალაქეებს, რომლებიც ყვებიან, რომ ინვესტორმა ქალაქ ბათუმის მერიას სასამართლოში უჩივლა აღებული პასუხისგებლობის შეუსრულებლობის გამო. მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით შპს რეალმშენის დირექტორთან დაკავშირებას, თუმცა სამწუხაროდ ვერ მოხერხდა მათგან კომენტარის მიღება. ახლა კი უნდა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. იმ შემთხვევაში, თქვა, რა შეგიძლიათ რომ მოიმოქმედოთ, თუ გაქვთ განცდა, რომ თქვენი მეზობელი საერთო საცხოვრებლისთვის და შესაბამისად თქვენი ჯანმრთელობისთვის საში სამშენებლო პროცედურებს ატარებთ. 0800-008 ეს არის ბათუმის მუნიციპალური ინსპექციის საკონტაქტო ნომერი, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ და ობიექტზე მიმდინარე სამუშაოების კანონიერება გადაამოწმოთ. ასევე საჭირო და აუცილებელია იმის ცოდნაც, თუ რა სამართლებრივი განსხვავებაა უბრალო რემონტსა და შენობის მზით კედლებზე სხვადასხვა სამშენებლო მანიპულაციას შორის. ხოლო თუ თქვენ უკვე მოგიმართავთ მუნიციპალური ინსპექციისთვის და მათგან მიგიღიათ შემდეგი პასუხი, ჩვენ მხოლოდ ფასადი გვეხება, ამის სამართლებრივ ხარვეზებსა და მიზეზებზე პატა დიასამიძე საიას ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელი გესაუბრებათ. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მწუხარება გამოთქვა მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით. მიუცხამ ძიმო გადაცვლილი
პირების ოჯახის წევრებს. ანუ რაც შეეხება მშენებლობასთან დაკავშირებით, ძალიან დიდი და კომპლექსური პრობლემაა, ანუ ეს მიშენებები და შენებები ქალაქში ხედავთ, რომ ყველა ფეხის ნაბიჯზე არის მსგავსი მიშენება ან დაშენება, რომელიც ანუ ფაქტობრივად ერთი შეხედვითაც კი ჩანს, რომ ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. ანუ რაზეც შესაბამისი რეაგირება უნდა მოხდეს და გულგრილად არც ერთი მოქალაქე არ უნდა მიუდგეს ამ საკითხს, რეაგირება არის ის, რომ უნდა მიმართოთ შესაბამის სამსახურს. შესაბამის სამსახური აქ არის მუნიციპალური ინსპექცია, რომელიც უფლებამოსილია სამშენებლო კანონდარღვევასთან დაკავშირებით მოახდინოს, ანუ ადმინისტრაციული სამართა დარღვევა მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. ანუ ფაქტთან დაკავშირებით დაიდენტიფიცირდეს ეს მიმდებარე მიშენება ან დაშენება არის თუ არა ნებართვის გარეშე, ნებართვის გარეშე თუ არის, ამ შემთხვევაში მოახდინოს სათანადო ზომების მიღება, მითითება მისცეს, დემონტაჟთან დაკავშირებით მოახდინოს რეაგირება, ასევე ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დააკისროს ამ პირს. ანუ ეს რეაგირება უნდა იყოს ეფექტური, იმიტომ რომ არაეფექტური რეაგირება და დაგვიანებულ რეაგირებას შესაძლებელია რომ ძალიან ცუდი შედეგი მოყვეს ამ მიმართულებით, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ანუ მუნიციპალური ინსპექციის სამსახურს შეუძლია დაიდენტიფიცირდეს გარეთ, ანუ მიმდებარე მშენებლობები, რაზეც ანუ თვალხილულია და რასთან დაკავშირებით შეუძლია რომ მასზე მოახდინოს რეაგირება და ანუ ასეთ შემთხვევაში მოქალაქეებმა უნდა მიაწოდონ შესაბამისი ინფორმაცია მუნიციპალური ინსპექციის სამსახურს, მაგრამ პრობლემური არის ის, რომ როცა ანუ კერძო საკუთრებაში შევდივართ, ნუ ეს არის კერძო საკუთრებაში შესვლა, ვერავინ ვერ შევა კერძო საკუთრებაში სასამართლო განჩინების გარეშე, ანუ ეს კერძო საკუთრების ხელყოფა გამოვა ასეთ შემთხვევაში, რაც არის პრობლემური. ამ მიმართულებით, ანუ როგორც ჩემი რიგით იურისტის მოსაზრებაა, რომ ანუ იმ არსებული რეალობის გათვალისწინებით, რა პრობლემური მდგომარეობაა ქალაქში, აუცილებელია ამ მიმართულებით კანონმდებლობის დახვეწა და კონკრეტება და უფრო მოქნილი და ეფექტური უნდა გახდეს. ვინაიდან მესაკუთრეთ ამ ხანაგობასაც საკმაო პასუხისმგებლობა გააჩნია, ვინაიდან რომელიც ჩვენთან ეს ინსტიტუტი არ არის სამწუხაროდ კარგად განვითარებული, ვინაიდან ანუ იმ პასუხისმგებლობას ვინაიდან მესაკუთრეთ ამ ხანაგობის თავმჯდომარეები ვერ გზნობენ, რა პასუხისმგებლობაც გააჩნია ვინაიდან მესაკუთრეთ ამ ხანაგობას, ვინაიდან მესაკუთრეთ ამ ხანაგობა ანუ გაერთიანება მრავალბინიან საცხოვრებელ სახლში, რომელსაც ყავს თავმჯდომარე და ანუ საერთო სარგებლობაში არსებულ ქონებებს ხდება განკარგვა ან დაუშვათ ფართის შეცვლაზე გაერთიანებასთან მიმართებაში ან საერთო სარგებლობის ქონებასთან მიმართებაში სხვადასხვა სახის მანიპულაციების განხორციელებაში აუცილებელია ვინაიდან მესაკუთრეთ ამ ხანაგობის თანხმობა. სხვა შემთხვევაში ვერ მოხდება. თუმცა ეს ჩვენთან ძალიან ცუდად მუშაობს ეს ინსტიტუტი, ანუ არ არის კარგად განვითარებული, ვერ აცნობიერებ ვინაიდან მესაკუთრეთ ამ ხანაგობის თავმჯდომარეები იმ პასუხისმგებლობას, რაც პასუხისმგებლობაც მას გააჩნია. ხშირი არის შემთხვევები, როცა ანუ პრობლემა იმაზე ხელმოწერა იყო, არ იყო ხელმოწერა, ანუ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ანუ ეს თვითონ ვინაიდან მესაკუთრეთ ამ ხანაგობის პრობლემა, ანუ არ არის ეს ინსტიტუტი კარგად განვითარებული ჩვენს რეალობაშიაც საკმაოდ დიდ პრობლემას ქმნის. ის რომ რაღაც კონსტრუქცია შეუცვლით და ანუ ამაზე და აი ეგ არაფერს ანუ არ გამოიწვევს და უშუალოდ არ შენებლობა არ ჩამოვარდეს, ანუ ესეთი რაღაცები პირიქით ეს უნდა დარეგულირდეს, ისიც კი უნდა დარეგულირდეს რა იმის საშუალებებს გამოიყენებს გასამაგრებლად, თუნდაც რა კონსტრუქციას, რა ხარისხის რკინას გამოიყენებს, რა ხარისხის ცემენტს გამოიყენებს, ესეც კი დეტალურად უნდა იყოს გაწერილი და ესეც ანუ რაც დღესდღეობით არ ხდება, ამის დეტალურად გაწერა, უბრალოდ პროექტის წარდგენა ხდება და ანუ ამ პროექტის შეთანხმება ხდება. ანუ ესეც დეტალურად არის გასაწერი და კვალიფიციური კადრები, ანუ რაც პრობლემურია ამ კვალიფიციურ კადრებთან დაკავშირებით ამ მიმართულებითაც და ეს არის უბრალოდ მანკიერი პრაქტიკა და ვერ ვაცნობიერებთ მოქალაქეები იმას, რომ რა შეიძლება გამოიწვიოს ამ ყველაფერმა აი ცვლილებებმა. გადაცემის მიწურულს ვაქცინაციის შენელებულ ტემპსა და COVID დადასტურების გაზრდილ შემთხვევებსაც გამოეხმაურებით. 14 ოქტომბრის მონაცემებით საქართველოში COVID-ის 4212 ახალი შემთხვევაა, ხოლო 38 ადამიანი გარდაიცვალა გასულ დღე-ღამეში. ჰეშტეგით ვაქცინა გვიცავს გთავაზობთ ჩვენს მომდევნო ვიდეოს. აიცერით ვაქცინა უსაფრთხო და ერთადერთი გზაა პანდემიის დასასრულებლად. მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენ მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. დროებით. მე ვარ თამთა ძაგიძე, სტუდენტი, ვარ სრულიად ვაქცინირებული ფაიზერის ვაქცინით, ავიცერი ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში.
გასული წლის შემოდგომაზე მე და ჩემი ოჯახის წევრებს დაგვიდასტურდა კოვიდი, რაც თავიდანვე ძალიან განვიცადეთ, რადგან ოჯახში გვყავს რისკჯგუფები, სადღაც მერვე მეცხრე დღეს დედას მდგომარეობა დამძიმდა და საჭირო გახდა მისი კლინიკაში გადაყვანა. კოვიდ დღეები და შემდგომ უკვე პოსტკოვიდური დღეები ძალიან რთული აღმოჩნდა ჩვენთვის, როგორც ფიზიკური, ასევე მენტალური ჯანმრთელობის მხრივ და ვაქცინის გამოჩენა და შემდეგ უკვე მასზე ხელმისაწვდომობა იმედის მომცემი იყო. ჯერ კიდევ ბევრი ადამიანი სვამს კითხვას იმის შესახებ, რომ შეიძლება თუ არა ადამიანი, რომელსაც აქვს რამდენიმე ქრონიკული დაავადება, აიცრას. შეიძლება კი არა, პირველ რიგში სწორედ ეს ადამიანები უნდა აიცრან და ისევ და ისევ ჩემი ოჯახის წევრის მაგალითზე გეტყვით, რომ აი დედას აქვს რამდენიმე ქრონიკული დაავადება და ეს საერთოდ არ ყოფილა მისთვის შემოფერხებელი ვაქცინაციის პროცესში. ასევე ჩემი ძმა არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი, ისიც მოუთმენლად ელოდა ვაქცინას და დღეს ისიც აცრილია. ჩემზეც გეტყვით, რომ აქვს სეზონური ალერგია, თუმცა ეს საერთოდ არ იყო უკუჩვენება ვაქცინაციისთვის. ვაქცინაციის პროცესში ძალიან დამეხმარა ის, რომ ფლობდი ინფორმაციას ვაქცინების შესახებ, ვაქცინის დადებითი ეფექტების შესახებ, მაგალითად ის, რომ ვაქცინაცია საგრძნობლად ამცირებს კოვიდით დაინფიცირების რისკს, კოვიდით გართულების შედეგად ჰოსპიტალიზაციის რისკს და თითქმის 100%-ით ამცირებს გარდაცვალების რისკს. ჩემს ირგვლივ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არ სჯეროდათ კოვიდის არსებობის, თუმცა შემდეგ თავად დაინფიცირდნენ, ზოგიერთთან სამწუხაროდ გართულდა კიდეც მდგომარეობა და ერთ-ერთი მათგანის სიცოცხლე შეიწირა კიდეც ამ ვირუსმა. არაერთი Facebook პოსტი შემხვედრია იმის შესახებ, რომ დავრეგისტრირდი ვაქცინაზე, თუმცა მაქვს შინაგანი ღელვა, მეშინია და ხომ არ ჯობია, რომ საერთოდ გავაუქმო ჯავშანი და საერთოდ აღარ ავიცრა. არა, არ უნდა გააუქმოთ ჯავშანი, რადგან თქვენი შფოთვა ბუნებრივია. მე პირადად შფოთვითი აშლილობა მაქვს და მიუხედავად იმისა, რომ სრულიად ვიყავი ინფორმირებული ყველა ვაქცინის შესახებ და არაერთი სტატია მქონდა წაკითხული, მეც ძალიან ვღელავდი ვაქცინის წინადღეს, შემდეგ კიდევ უფრო ვღელავდი ვაქცინის დღეს, განსაკუთრებით როცა მოლოდინის რეჟიმში ვიყავი, თუმცა ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. აიცერით, რადგან ვაქცინა სრულიად უსაფრთხოა, არანაირად არ არის ექსპერიმენტული, მას გავლილი აქვს კლინიკური კვლევის ყველა ეტაპი და აღიარებულია ჯანმოს მიერ. აიცერით, რადგან ვაქცინა გვიცავს არამხოლოდ ჩვენ, არამედ ჩვენს ირგვლივ მყოფებს და ვაქცინირებული ადამიანი, რომც დაინფიცირდეს, ის ნაკლებად საშიშია ირგვლივ მყოფებისთვის, ვიდრე ინფიცირებული აუცრელი ადამიანი. აიცერით და ერთად დავამარცხოთ პანდემია ვაქცინაციით, სამედიცინო ნიღბის გამოყენებით და სოციალური დისტანციით.